Акция გამართა დედაენის ბაღში ემიგრანტთა არასამთავრობო ორგანიზაცია მე დავბრუნდები. Ორგანიზატორთა განცხადებით, აქცია ემიგრანტთა მარშის მეასე დღესე ძღვნება და აქციით შეეცდებიან მთავრობას ემიგრანტების პრობლემები შეახსენონ. Ასი დღე იმ მარშიდან, რომელიც ჩატარდა 18 დეკემბერს, სექტემბერს დედაენის ბაღში და სიმბოლურად დღეს აღვნიშნავთ ამ 100 დღისთავს ამ მარშიდან და ეს არის ერთგვარი თავის შეხსენება ჩვენი ქართველი ემიგრანტების და ვახსენებთ ჩვენს მთავრობას, ახალ დღევანდელ მთავრობას, რომ ჩვენ ისევ ვარსებობთ ემიგრანტები. Სოლიდარობას უცხადებთ დღევანდელ აქციას. Ეს არის ემიგრანტების მცირე ჯგუფი. Მაგრამ ჩვენ გვინდა მივაწოდოთ ჩვენი თანადგომა იმ ყველა ემიგრანტს, რომელიც რაოდენობა ძალიან დიდია.